დღევანდელი ჩვენი შოუის სტუმარია ჩემი აზრით ორიგინალური პროტესტის დამფუძნებელი, მას და გამორჩეული იუმორი ის არის, რაც მთავარია გამორჩეული ქუთაისელი კი მივხვდით, ახლა ვიც არის ბატონი გოგი წულაია მევიდა ჩვენ. ბატონო გოგი! მოგესალმებით. გაიღარებ, მადლობა, კარგად. ა დავთანხმდათ. აი ბატონო. ერთი აპლოდისმენტები ბატონ გოგის. მას ეს მეკუთვნის. მადლობა პირველ რიგში გილოცავ ახალ გადაცემას. მადლობთ. გისურვებ წარმატებებს და მე მგონია ქართულ ტელესივრცეში ერთი ახალი იუმორისტული გადაცემა მართლა კარგია. იმიტომ რომ ხალხი ნამდვილად დაიღალა ჩემნაირებიდან და პოლიტიკოსებიდან. ხო, მე იმედი მაქვს, რომ პოლიტიკოსებიდან რა. მე იმედი მაქვს, რომ გავამართლოთ და მერე ბატონი გოგი. აზია საუბარი. აგი ეხა იუმორისტული გადაცემა რა, დაჯდნენ სწავლი, იქ რა ბოდიალობენ. ეგ რო არ იყოს, ყველაფერს ვიზამთ, რომ ეგ არ მოხდეს. ბატონო გოგი, პირველ რიგში დიდი მადლობა რომ მობრძანდით ჩვენთან. აზია საუბარი პირიქით მადლობა. იცით რა მაინტერესებს? ეხლა ხანს ვნახე ვიდეო რა, სადაც ერთ-ერთი პროტესტის გამოხატვის დროს, მე ვთვლი ძალიან ორიგინალური ფორმით აკეთებთ ხოლმე ამას, მოვიდა პატრული. ხო. და ფაქტობრივად დაგიჭირათ. კი ბატონო, ბოქლო, კი, და აი ეგ სიტუაცია რო აგვიხსენოთ, იმიტომ რომ მე არ მინახავს აქამდე ადამიანი დაეჭირათ და ამდენ სიცინოდეს და ასე პოზიტიურად იყოს განწყობილი. აი ეს ხარხარით გაყვა სულ და რა ხდებოდა ერთი რომ მოგვიყვეს? არაფერ, ნუ ბრიფინგი გავაკეთე, ერთ-ერთი დიდი სისულელე გააკეთე, რომ სავალუტო ჯიხურები დაკეტენ და იმას ბანკებს ვითომ ფული არ ყოფნიდნენ, ახლა მიცენ საშუალება კიდო რომ უფრო მეტი ფული ეშოვათ და 10,000-ობით ადამიანი დატოვენ უმუშევარი, არა და იქანა როა დაცული ადამიანი ისე უნდა რა, ტყვია გაუმტარი შუშა და რაღაცა და ნუ ავდექი და ბრიფინგი გავაკეთე და ნუ ახლა ის იყო მესამე დაჭერა სხვათა შორის და ნუ დამიჭირენ. ნუ ახლა ჯერ მიკითხავს რაღაც ბრძანებულებას, რომელიც თვითონ არ იცის, რაღაც ნუ რაღაცა და რაღაცა რა უნდა მეკ, რა ხო არ უნდა მეტირა და მეცინებოდა რა ამ სიტუაციაზე, რომ ახლა ხო უნდა ხვდებოდე რომ მიჭირავ, ახლა ვერ დამაშინე, უკვე ორჯერ დამიჭირე, დამაჯარიმე, თან შემოგითვალი არ გადაგიხდი. იმიტომ რომ ახლა ღმერთის წყალობით ჩემ და სასიკეთო თუ საუბედურო ბიზნეს მე არა მაქვს, ქონება დიდი არა მაქვს. ხელფასი არ მერიცხება, რა ჩემ ხე უნდა წეიღო, ნახე მაგ ბოდიში ამ სიტუაციაზე. ნამუსს ვერ წაიღებ. ხო, რა უნდა წეიღო, რა იყოს და იყოს რა ეჯარიმები. რა პრობლემაა? ვიღაც კაი ხასიათი. რამდენი დაგიგროვდა? იცით რა არის? ზუსტად მაქვს დაგროვებული 3000, 1000 და 500. 1000. ნუ 4500. მე ის ვნახე თქვენი პერფორმანსი, ერთ-ერთი ორმო როა გზაზე, გუბე დგას და ითევზავეთ, ხო იქ? ნუ მაგ ითევზავეთ, არა? მაი დავბერდი მის მერე ერთ ხუთ წელია და რა ხდება? არ იკლევი? კი, კი. მე მიყარ თევზაობა და. აუ, კი, მერე ახლა გუშინ ამასინეებზე იმაში ვიყავი. ფოთში და იქ მართლა იგი ბადე შევიტანე, უფრო სწორად დამახვედრენ, კეფალი დაჭერილი და იქ კეფალი ამოვყარე შუა ქალაქში გადათხრილი ქუჩები გაუბედურებული. ახალი პერფორმანსი ხო არა გაქვთ მომზადებული? არა. თუ ჯერ არ გაგვიმზადე. აი, ფიცა ვარ ადამიანობს. არა, გამხედით ისე მართლა მაინც არ გავამხედი, ახლა თუ გივაპირებ, მაგრამ აი ნამდვილად არ ასე არ ასე აი ერთდილას გამეღვიძება ან პარხმელიაზე ან რაღაცას და უცებ წამომარტყამს და ვაკეთებ პერფორმანსს ახლა. მე არა ვარ ნამდვილია, სცენარისტი რო ვწერო, ვიფიქრო, არა, უცებ. აუ, ისე მომწონს თქვენი ისა, ისე მომწონს თქვენი გამოხატვა, რომ სადღაც რომ მიდივარ და რამე პრობლემას რო ვხედავ ხოლმე, ვხვდები რომ ჩემი სიტყვებით ისე მაგრა ვერ გამოვხატავ რა, რაც ხდება რა და ამიტომ თქვენი სიტყვებით ვიწყებ ხოლმე და ვაკეში რომ მიდივარ ხოლმე ვიცი, აგი რა არის, ბიჭო, რა არის და უფრო კარგად გამომდის ხოლმე მე მგონი. ჩვენც მოგიმზადეთ პერფორმანსი, თქვენ კი ხართ ცნობილი პერფორმანსები, მაგრამ ჩვენც მოგიმზადეთ რაზეა საუბარი? პერფორმანსი და გადავინაცვლოთ მე მგონი. თუ მზად ხართ, მაშინ შეგვიძლია კი ბატონო, შეუდგეთ რაზეა საუბარი? ჩვენიერი. ადამიანებს პატარა გავამღიარო და მე მზად ვარ ბოლო. ჩვენიერი. მაშ ასე ვიწყებთ ჩვენ თამაშს სახელწოდებით ბავშვის ხმით ჭეშმარიტება ღაღადებს. აპლოდისმენტები გთხოვთ, თუ შეიძლება. ესე იგი, რაში მდგომარეობს ეს თამაში? ამ თამაშში ბატონი გოგი თავისივე ფრაზებს, ჩვენთვის კარგად ნაცნობ ფრაზებს, იტყვის, ოღონდ არაჩვეულებრივად, ჰელიუმის აირით და ვნახოთ რა მოხდება ამის შემდეგ. კი. მზად ვართ ბატონო გოგი? თქვენი ფრაზები აქ არის. პირველი ფრაზა მოამზადე, აი ეს მოამზადე ფრაზა ილო. პირველი. შეგიძლიათ მანამდე გადახედოთ ფრაზას და მერე ჩავისუნთქოთ ჰელიუმის აირი. გაგახსენდათ? აი ეს ამბავი გითხარით ერთი ორი საკუთარი თავის ციტირება მოგიწევთ. კარგი, მოვემზადეთ ბატონო, ესე იგი, ჰაერს ისუნთქავთ, აი ბატონო. იგროვებთ და შემდეგ უკვე საუბრობთ იმ ხმით. მოვემზადეთ. დროშე. დაჭერიან რა შობენ სახლებს დროშა ვერ დაგიდებ. ფრიალებს სახელმწიფოების დროშები ლამაზად, დიდი. ჩვენი კია პატარა ბოძის გუთუსავთ. ერთი ნაპასიც გვინდა ბატონო გოგი? ერთი. აბა ეს აიღეთ ეს ბუშტი, მოემზადეთ. მე მორიგ ბუშტს ჰელიუმს მოგიმზადებთ. ჰელიუმის მორიგი დოზა. აი ეს ადვილია ძალიან. მოკლე და კონკრეტული. კარგად შეისუნთქეთ. ეგრევე. აი ეგ ვერ გახსნა შობენ სახლებს. ხო, თან წაი თან არ დაიჭირე. ეგ არის. არ გამოისუნთქოთ თქვით. ქვეყანაში ეკონომიკური კატასტროფა, ბიზნესი არ ვითარდება, 100 მილიონი როგორ მეიგე? როგორ მეიგე ქვეყანაში გაკინულია ყველაფერი. 100 მილიონი რა მეიგე? გამესახლო. მეიგე ჩვენ კისერზე. ერთის რა, აი ბოლომდე. მოდი ერთი დოზა ბოლომდე, ეს წითელი ბუშტის დოზა ბოლომდე. მათ ფილტვებში. აბა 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 წავიდა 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 წავიდა. არ გამოუშვათ ჰაერი? აია. რო უშენებთ ყველაფერს მაგი არა, სასმელი, მოქალაქეების უფლებები დაიცავ. ბატონო გოგი, შეიძლება ჩვენი ფრაზები წავიკითხოთ. ანუ არ მივისაკუთრებ, უბრალოდ ვეცდებით თქვენი ფრაზა წავიკითხოთ. ვიწყებ მე. რო დაუშვი ვანიკო. რო უშენებთ ყველაფერს მაგი არაა სირცხვილი, მოქალაქეებს უფლებები დაიცავით. ბუშტი არ გადა. რო უშენებთ ყველაფერს მაგი არაა სირცხვილი, მოქალაქეებს უფლებები დაიცავით. თუ ჩემნაირება თავი შეახოცო და ამდაინეს დარჩეთ ქვეყანა, მაშინ ვიქჩარდუ. ჩვენ მე მგონი ჰელიუმზე ზიხართ ბატონო. მაგარი კაცი. მაიცა. აბა ილო. ნაჭერი არ იყო, დროშები ადის სახელმწიფოების ლამაზი, გაშლილი, დიდი. ჩვენი დროშა არის პატარა ბავშვის ყუთუსავით. ეს რა სირცხვილია, რა უბედურება, რა არის? კაცო, დროშა ვერ დაკიდე რა მშობელ სახლებდა. დროშა! არ არის ისე ნათქვამი რაფერს თქვენ იძახით ხოლმე ბატონო გოგი? ძალიან რთული მისია გაქვთ აღებული ბატონო გოგი. აი ეს არის ადამიანი, როცა უნიკალურია, შანსი არ არის ეგეთი იყო. მოკლედ მეგობრებო, აპლოდისმენტები ბატონო გოგის. დიდი მადლობა. მაშ ასე მეგობრებო, როგორც ხედავთ, ჩვენ ეხლა ვიმყოფებით ლიდერბეტის ოთახში, რათა გავაგრძელოთ ჩვენი თამაში და ჩვენი შემდეგი თამაში გახლავთ პრესკონფერენცია. რაში მდგომარეობს ეხლა პრესკონფერენცია? ბატონი გოგი დადგება ბანერის უკან, გამოჩნდება მისი ნამდვილი მხოლოდ სახე, დანარჩენი ბანერზე რა ხატია ეს არ ეცოდინება. ჩვენ კი დაუსვამთ კითხვებს და ბატონი გოგი შეეცდება გამეგნახა არ დამიხატოთ იცოდე. არა, არა. ბატონი გოგი შეეცდება ვრცლად გვაგცეს პასუხი. კი ბატონო. მზად ვართ? მზად ვარ ბატონო. აპლოდისმენტების ფონზე ბატონო გოგი. ბატონო გოგი, დაიკავეთ თქვენი ადგილი. ვანიკო, მე და შენ მოდი გინდა ეს ეფექტურად გავაკეთოთ 1 2 3-ზე, ხო? მოდი. მოვემზად. ბატონო გოგი, თქვენ გითხარით მზად ხართ? კარგია. აი ესე. აბა. 1 2 და 3. ობა! არა, ჩაჩო ისასრული ლაპარაკი მიჭირს. არა უშავს, აი მიკროფონი მაქვს თქვენთვის. როგორ გრძნობთ თავს? რო გითხრა ხა კარგად თქო დამიჯერეთ? არა და მშვენივრად გამოიყურებით. უძლებ, უძლებ. მშვენივრად გამოიყურებით. მთავრობას ამასაც უძლებ, ხო რა ვქნა. მაშ ასე მეგობრებო, დავიწყოთ შეკითხვები ჟურნალისტებო გთხოვთ. კარგი, ბატონო გოგი, მე მაინტერესებს რას აპროტესტებთ ამჯერად ამ ფორმით? ამჯერად ამ ფორმით, ამჯერად თავისუფლების შეზღუდვას და საერთოდ თავისუფლება არ უნდა შეიზღუდოს, არავინ არ უნდა მეექცეს ჩარჩოში და იმნაირ გარემოში უნდა იყოს ლაპარაკი არ უნდა უჭირდეს. ძალიან კარგი. მართალია. ბატონო გოგი. მიჭირს საუბარი. ბატონო გოგი, თქვენ ეხლა იმყოფებით ქუთაისის მერიის წინ და მართავთ ამ პერფორმანს აქციას, პერფორმანსს. აი, რატო ამ ფორმით, ამ ფორმას რატომ მიმართეთ? ამჯერად რატო გადაწყვიტეთ ესეთი პერფორმანსი მოგეწყოთ? ასეთი ფორმით რატო გადავწყვიტე ხო, თქვენ ხო ორიგინალურ რაღაცებს ნუ, რა არის, იცი, აი, ამითი მეტი ხიბლი და მეტი ყურადობა იქნება და საერთოდ პერფორმანსსაც მიტომ ვაკეთებ, ამას ორი აზრი აქვს. ერთი რომ პოპულარობას უწყობს ხელს და უფრო შუქდება და მეორე პერფორმანსის შემდეგ მეტია შანსი იმისი, რომ რასაც ვაპროტესტებ, ის გააკეთონ და ახლა აი ასეთი ფორმა მოვიფიქრე. დარწმუნებული ვარ, ეს შედეგს გამოიღებს. და რა მაინტერესებს იცით ბატონო გოგი, ხო, თუ შეიძლება, მადლობა. აი ამ პერფორმანსისთვის თქვენ თვითონ ემზადებოდით დამოუკიდებლად თუ ვინმე დაგეხმარათ, ანუ ვინმე ხო არ გიბიძგათ რომ ეს ფორმა აგერჩიათ? არასდროს არავინ არ მეხმარება. თქვენით. თქვენით ხო? ჩემით აბსოლუტურად ყველა არის, ყველა პერფორმანსი ჩემი მოფიქრებული და არავინ არ დამხმარებია. ჩემით ვიფიქრებ ამგეს. ოღონდ მპარხველიაზე უნდა ვიყო, ან ძალიან რაღაცაზე უნდა ვიყო აღშფოთებული რა. აჰა. თქვენი თანაგუნდელები როგორ შეხვდნენ პროტესტის ამგვარ ფორმას? მე ვარ თავისუფალი კაცი, ისე პრინციპში ისინი მხარს მიჭერენ, რამე თუ ამით იმ უფრო შუქდება და ნუ მხარს მიჭერენ, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემთვის მაინც მთავარი ყოველთვის არის აი მე რას ვფიქრობ, მე რა მინდა და მე რა გავაკეთო და არ ვცნობ ლიდერებს, არ ვცნობ არავის და სამაგეროდ თქვენ ხო გცნობთ? ეს არ ნიშნავს, რომ ვთქვათ, რომ არ მიჭერენ მხარს და ამე პროტესტს გამოთქვამ. ბატონო გოგი, იცით რა არის ეხლა, როგორც იცით, არჩევნები ახლოვდება და იცით რა მაინტერესებს? საარჩევნო კამპანიის ასე წარმართვა, რომ ხო არა გაქვთ გადაწყვეტილი იმისათვის, რომ თქვენი აზრით ასე რო წარმართოთ საარჩევნო კამპანია, უფრო მეტ შედეგს მოგიტანთ, როგორ ფიქრობთ? აბა დაფიქრდით კარგად. ბიჭო, არჩევნებში გამარჯვება, იმიტომ მინდა თავისუფალი და ლაგნო ვიყო და ჩაჩოში სასმული და ხო არ გადაირი, არა. არა? არავითარ შემთხვევაში. მე გირჩევდით, რომ მე თავისუფალი. აი ესე ცადეთ დამიჯერეთ და შედეგი არ დააყოვნეთ. ყვირილი ხელების გაშლა. ბატონო გოგი, თქვენ აი თქვენი ამ კამპანიის ფარგლებში დადიხართ, როგორც იცით, უბან-უბან, კარდაკარ დადიხართ, ხვდებით მოსახლეობას, ესაუბრებით მათ. როდესაც ასეთ ფორმაში ხვდებით, რა რეაქცია აქვთ, როგორ იღებენ თქვენს? რა ვიცი, დადებით, მე მგონი. დადებითად, ხო? დადებით, რაზეა ანუ როდესაც ვთქვათ, აი მიხვედით კარზე აკაკუნებთ ესე და გამოგხედეს, გიღებენ კარს? აუ, ახლა რასა გონია საზღარი ხატია იქ არა. არა, რასა. მიღებენ კი. გიღებენ კარს. კი, და ღიმილით ხვდებიან. ღიმილით ხვდებიან. ძალიან კარგი. ბატონო გოგი, დიდი მადლობა, ხო? თუ შეიძლება რომ თქვენთან ერთად სელფი გადავიღოთ. კი ბატონო, გადავიღოთ. ტელეფონი ვის გვაქვს? ერთი წამით მეგობრებო. აბა? შეგიძლია გადაგვიღო. ოპა, ოპა, ოპა. ჩემი ოცნება ახდა. მოკლედ ამ შოუში რამდენი ოცნება მიხდა უკვე აღარ ვიცი, მაინცა. სელფი. ო! აჰა! აჰა! ბატონო გოგი, ძალიან დიდი მადლობა ამ მომწურავი პასუხებისთვის. იმედია, ჩვენთანაც სტუმრად შოუში ჩვენთანაც მოხვალთ ერთხელ ამ ფორმაში, რომ კიდევ უფრო სახალისო იყოს თქვენი სტუმრობა. ახლა გამობრძანდით გარეთ და ნახეთ როგორ მშვენივრად გამოიყურებით. ძალიან მოგიხდათ. ძალიან. კიდე ისე ვარჯიშ და მალე აღარ დაჭირდება და მის გაკეთება. ბატონო გოგი, ველოდებით მაგ ფაქტს. ეს ესე რამდენი ხანი ემზადებოდით პერფორმანსისთვის? შედეგი რამდენ ხანში დადით? ნუ ეს არის რამდენი ხნის შედეგია ეს? აი, ნუ არ მოგათვალე 6 თვიანი ვარჯიშის 6 თვეში, ძალიან კარგი. პროტესტი არ იცვლება, ხო? და საღამომდე. მშვენიერი. ჩვენ კი მიყურებელს მოგმართავთ, არსად არ გადართოთ, ჩვენ შემდეგი თამაშით ძალიან მალე დაგიბრუნდებით. და ჩვენი შემდეგი თამაში სახელწოდებით ჩახედე კოლეგას თვალებში. რაში მდგომარეობს ბატონო გოგი ეხლა ეს თამაში? ჩვენთან მონიტორზე გავა ცნობილი ადამიანების, მოდი ესე ვთქვათ, ფოტოები, უფრო სწორად ცნობილი ადამიანების თვალები, ხო. და ჩვენ უნდა გამოვიცნოთ თუ ვისი თვალებია ეს. თან ცოტა გაგირთულეთ საქმე, უფრო სწორად გავირთულეთ საქმე. ჯგუფებად დავიყავით, ბატონი გოგი და ილია იქნებიან. ილია რა კარგად ჟღერს. და მე და ნიკო. გაგვამხნევეთ? იუ! მე და ბატონი გოგი ერთად. დასწრებაზე არის გამოცნობა. მოკლედ. მსჯელობაც შეგვიძლია. მე ყველაფერი მოსწრებაზეა ამ ქალაქში. ეგრეა ეს ქვეყანა. ვინ არის ეს? სევდიანი თვალები. აჰა, ვისი ჯერია ისე? თქვენ იწყებთ? აა, დასწრებაზეა, დასწრებაზე. დასწრებაზე თუ არის? მაგრამ იცი რა არის? სალომე ზურაბიშვილი. ნახოთ აბა თუ ეგ არ არის? სალომე აა! დაარსა ბატონო გოგი, აი ეს. ხო, ეს ერთი და იგივე ფოტო იყო. 1-0. რა მნიშვნელობა? დააბრუნეთ თვალები ერთი. კიდევ უფრო რთული რამე გაგვიკეთებია, ჩვენ თუ გამოვიცანით. ნახები. ხო და თვალებში მაინც რამხელა სევდაა. ადამიანი იღიმის, მაგრამ თვალებში მაინც აღარაფერს აღარ ვიგებ. ამხელა სევდა. 1-0 ვიგებთ? 1-0 ვიგებთ. ყველაფერი წინ არის. შემდეგი? ყველაფერი წინ არის, მაგრამ ჩვენ მოვიგებთ აუცილებლად. შემდეგი ვინ არის? შემდეგი თვალები გამოუშვით. აუ. აუ, რა იყო, ვერ გავიგე. აგრა იბღვირება ვინც. კი და თქვენ რატომ? თქვენ უნდა გემეიცნოთ, მერე ბატონო გოგი მაგ. ვინ იბღვირება ხოლმე? ცოტა მამულით. დაბოლილი ეპიზოდი რა იმყავს პოლიტიკაში ბიჭო? ბიჭო. აუ, მაინც ერთ წამი. მამულიჩას გავს რაღაც. მამულიჩას მართლა ძალიან გავს. აი მამულიჩას გავს. გაბრაზებულ მამულიჩას. შალვა ნათელაშვილი. შალვა შეიძლება ნათელაშვილი. ჩვენი ვერსია შალვა ნათელაშვილი. ჩვენი ვერსია რა არის? არა, ჩვენ არ ვთქვათ ვერსია ჯერ. რატო? მაინც კაი, მაინც ერთ წამი. თუ ამგერა ვერ მივხვდი ხო მაინც ხო და მაინც ვიღაცა რაღაც ნახე როგორ იხედება. კაი, მე ვიტყვი არა გვაქვს. მე არა, მოიცა შალვა ნათელაშვილი არ არის. ნიჭი არ აღმომაჩ თავს. ხედე როგორ შორს იხედება. მე მგონი მე მივხვდი ვინც. პოლიტიკოსია. ჩვენი ქვეყნის მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. არა? არა, მესამე მე შალვა ნათელაშვილს ვაწვევ. მაინც შევთანხმდეთ, ჩვენ გუნდი ვართ. აუ, შალვას ისე გავს. ბიჭო, შალვა ამ შიშორეს არ იხედება, ესე შორს რა დამიჯერე. დამიჯერე ძალიან შორს იხედება. მართლა? კი, კაცო. ანუ შალვას გვირჩევთ? მე გირჩევ. ჩვენი ვერსია შალვა ნათელაშვილი, დავაი გავუშვით. ბიჭო, მიშა. აი მიშა, კაია! დაუპლიეთ, მიშა, მიშა რა დრო დაგიდგა, წარმოიდგინე არა და რა თვალებს ვინმე ვეღარ იცნობდა ამ ქვეყანაში. რა ახლოს იყავით მიზანთან, იმიტომ რომ ძალიან ახალგაზრდა აქვს და მაგის 2-0, კი ბატონო, კაი, შემდეგი. მაიცა ჩვენ შალვა ნათელაშვილი ვთქვით საბოლოოდ? ხო, აბა რა. მაგრამ მიშასთან მე მოვიგე ისე. კობახიძე. ნუ შენი. კობახიძე! ძმები აქვს დაბლა ჩამოსული და მაგით მივხვდი თუ ეგ მე დედას. მე არ კობახიძეა და როგორც გამოვიჩინე კობახიძეა. თვალები მაჩვენეთ ერთი რა. ერთი გეხვეწები რა დააბრუნეთ თვალები. ეხა იგივე ფოტოა ვარ. აი ეგ არის, ეგ. ვერ ხედავ ჭადრაკის პარტიას რო თამაშობს, ეგეთი თვალები აქვს რა. კარგი, 3-0. სადამდეა თამაში? აჰა. გავაგრძელოთ. რა, ვიცი, რამდენი თვალებიც გვაქვს იმდენი ვითამაშოთ. არ ვიცი, სცენარისტებმა რამდენი მოგვიმზადეს. ნახოთ, ნახოთ. 2-0-ს ვიგებთ ბატონო გოგი. აუ, ის რო არის, რა არა, მაინც არ თქვა. ანაკლის სპორტზე რო უნდა ემუშავა იდეაში. აა? აუ, რა ქვია მაგთა ციც. დაეხმარეთ ბატონო გოგი. გვარად რა არის? ციც. ერთები. რა ქვია იმ ქალს ანაკლის სპორტზე რო უნდა ემუშავა? ეს არ გეცნობათ ვინმე? ქალს, ქალია? ქალია, აბა ვინ არის ბიჭო? თურნავა? თურნავა არა, თურნავა ის არის კაცო ეკონომიკის. ხო, აბა. აი მეორე კიდე ვინ არის ინფრასტრუქტურის კი არა და რაღაცის რო არის. მაია ცკიტიშვილი? ხო, მე ეგ ვერსია. ჩვენი ვერსია მაია ცკიტიშვილი, აბა ვნახოთ. მოიცა, არ ვნახოთ, მოიცა ერთი წამი რა გვაბნევ. იქნებ გვაბნევ, მოიცა, იქნებ კაცია საერთოდ რა, ქალია ნამდვილად. რომ ვიცი რომ ეს თუ კაცია და მაშინ არ ვიცი მე ხა. აუ, აუ, ვერ არ არის კაცი. მოიცა, ერთი წამი რა. რაღაცა აქვს ჩაფიქრებული ვიცით საერთოდ ეს ნამდვილად? მე ვიცი ვინ არის. კი, მერე ბიჭო, აი ხაჭაპურს აცხობ. მოიცა, ეხლა მეც გვარი უნდა გავიხსენო. თუ არ მეშლება. ენძელა? ქალბატონი ენძელა. ენძელა, ქალბატონი ენძელა. არა. ენძელა. ეგ არის? ენძელა, როგორ ვერ იცავით? ბატონო გოგი, ქალბატონი ენძელა როგორ ვერ მე თქვენი დახმარების იმედი. 2-1-ია, ხო? თქვენი სფეროა ეს. ამ სფეროში აღმოვჩნდი ძალიან უნიჭო რა. აბა მეორე ქალბატონი ხო არ პარლამენტში მერე უნდა გაიცნოთ ყველა? ეხლავე უნდა იცნობდეთ ყველა. თვალებით ადამიანების ამოცნობა რომ ვიცოდე მე. ახლა უკვე ვიქნებოდი პარლამენტში. მან ხო, მანდ მარტო ეგ არ შველი ჩვენში. კარგი, გავაგრძელოთ, შემდეგი ვინ არის ვნახოთ? 2-1-ია, ხო? ოპა. შალვა ნათელაშვილი. ვოლსკი? ვოლსკი, ხაჭა. ვოლსკია. არ არის, ვეჭველად როგორი. რა ვოლსკი, ბატონი გოგია. ვოლსკია ძმაო, ვოლსკია მეთქი გეუბნები. ბა, თქვენ ხართ მე მგონი. აუ, თქვენ ხართ! თქვენ ხართ, კი. ამას რაც უნდა გამოხმობას სისტემა. აი, ყველა სიკვირები შენ რა სტერჩი თქვენ თავს, რა ვერ გადაიცადეთ თქვენი თავი. კარგი, შემდეგი მაშინ. აუ აუ, მაინც. აა, ეს იცი ვინ არის? ასაკი აქვს? ასაკიანია, ნაოჭებიანია? უნიძებში რო ის არის, სენსეი რო ის არის იმას გავს. მაინც ერთ წამი, ერთ წამი. აი, რანაირად მოხდა, რა დრო ეგ არის ეხლა? აი, რანაირად არის, აი საიდან ვინ არის? ამ ძალიან ჭაღარა როა თუ დაახლოებით ჭაღარა მაინც რო არის პარლამენტში ეხლა კაი ასაკშია, ასაკიანები ვინ და მაინც პარლამენტარია? შოუში რომ მერე არ დაგენანება და გამოცნობაში რო შეიყვან, ესე იგი პოპულარულია. ვინ არის ესეთ ასაკში პოპულარული? დედუქციის მეთოდით ჩავ. იცი, ვერაფრით ვერ გამო. არ ვიცი ბიჭო, მიმართულება მიყავს, რო იქნებ გამოვიცნო მეთქი. აუ. ე ბიჭო, დაგვეხმარეთ. აა, მოიცა. მართლა ეგ არის. ერთსარკვიციანი! ერმილე, რას დააჭირე ხელი? აი, ეს ეგ არის. ეგ არის. პატარა ვიჟილკეთ, მაგრამ აი, თქვენ მოიგეთ? ხო, სამითაც ვიგებთ და. დამეჯერებინე. ხო, მსჯელობდი. ვანომ თავიდანვე თქვა რომ ემზარკვიციანია მაგრამ. ხო და ესე შეინახე ხოლმე შენთვის ეგ და თქვამები და მოიგეთ. არ, იმიტომ რომ არ ვიყავი სანდო რა მაინც. შემდეგი, კაი, 3-2-ია, ხო? 3-1, აბა ეხა ორი, ორი, ფიქრებში. მოდი, იცი, ჟიური გვყავს და ისინი. მეორე. აა ხო. აუ. რა ხდება ბიჭო რა? რა ფერის თვალები? ეგ არის პოლიტიზირებულები ვართ, ხო ვერ გამოვიცადით ვერც ესე იგი? აღარაა? დაუკვირდით ეხლა ნახეთ, აი დასავლეთიდან არის აშკარად ისე აქვს თვალი მოჭუტული. აი მარცხენა თვალი ისე აქვს მოჭუტული, რომ უეჭველად რაღაცას ფიქრობს. ბიძინა ივანიშვილი! არ არსებობს. არა. კი. ეგ არის. აი რა ვერ აი ვიჟინყე ძმაო, მაგრამ თქვენც რატო იჟინყე გამოიცანე? იქიდან გავინახე მე. ხო. აა, კი, კარგი. ანაირად გამოიცნეს იქ რა. 3-3. ვაიმე გადამწყვეტია ბატონო გოგი, გადამწყვეტი უნდა მოვიგოთ. უყურებ ეტყობა. კი. სადღაც ჩანახედი გაქვს მაგის თვალებში. ხო, მაგის თვალებში. აუ რა გამოხედვა. ვიღაცა ის არ ხო. ძალიან როგორ გიყურებს თბილი გამოხედვა აქვს. არა როგორი აქვს იცი რომ აი საცა უნდა მოგატყუოს გამოხედვა აქვს. აი საცა უნდა ეგეთი გამოხედვა ყველა პოლიტიკოსს აქვს. იღიმის აშკარად და რამდენი პოლიტიკოსი ვიცით ვინც იღიმის ეხა. ცოტა ძალიან. და ვინ შეიძლება იყოს? აი წარბე ცოტა დენიროსავით არ იყურება ნახე. აქ პატარა ხალი რო ქონდეს დენირო ბიჭო ვინ არის? აბა რას ვაკეთებ? წარბებს უკვე წარმოსახვითი წარბები დაადე? აუ, არ ვიღავი მოუხდებოდა ამ ადამიანს. მოიცა ვინ არის? ვინ რა გახდა? აი მაშინ გადავიდეთ შემდეგზე ხარ არ აი გადავიდე აზრი არ აქვს ვერ ვიგებ. არა მაქვს პასუხი. ვინ არის? ჯონ არა არა აულავა. მე ხო თქვი დასავლეთიდან არის მეთქი. არ თქვი რომ რაღაცნაირად იყურება მეთქი წინაზე იყო. ეს არავის არ ჩაეთვალა. ესე იგი არა, თქმა უნდა. ფრეა ჯერჯერობით. ჯერჯერობით და გადამწყვეტი ხო არ არის? ა პა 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 ქალია. ვესელია არ არის? ცოტა ჩრდილოეთ კორეელს კი გავს ისე რომ შეხედავ, ნახე თვალები როგორ წვრილია აქვს. ვინ არის ე? ა იმას გავს, იცი ვინ? სადღაც გვერდზე არა არა ის ქალი ხელებს რო უტყავს პარლამენტში, რა ქვია? აუ, მაინც ადამ არშანი. ადამ არშანი არა? არა. არა, ადამ არშანი კი იცი. ადა არ არის? არ მგონია, არ ვიცი. აი იმაში რო არის ბიჭო, რა ქვია იმას? ქალი პატრიოტთა ალიანსში რო არის, ხო არა? არა, ირმა არ არის. იმიტომ რომ მაკიაჟი აქვს და ირმა მაკიაჟს არ არა, კიდე მეორე რო არის, ვაიმე რომელია? წულუკიანი თეა! აა, სწორი. აუ. სწორი. რაღაცნაირი გამოხედვა. მოიცა აუ, ბესელია, ფიქრობდი. ფიქრობდი ბესელია. ესე იგი ანგარიში ისევ 3-3-ია, შემდეგი ფოტო. რითი მივხვდი, იცი? სულ გვერდზე იყურება ინტერვიუს რო ათვენ ხოლმე, სულ გვერდზე იყურება ხოლმე და მაგიტომ მივხვდი, მაგრამ მერე აჰა. შემდეგი თუ შეიძლება. აი ეს არის, აი ეს არის ირმა ინაშვილი. აი ეს არის ირმა ინაშვილი. პირველმა მე ვთქვი. მოიცა შენ წინაზე ინაშვილი მე შენ წინაზე თქვი არ გეტყვა. ეხლა არ მე დავასწარი. მაყურებელმა თქვა, თქვა ინაშვილი. აი ესე. ეგ არის, გვაჩვენეთ. ეგ 4-3. აი ერთი გამოვიცანი გადამწყვეტი პასუხი. შარფი არ გამოჩნდა, თორე შარფი სულ ყველგან შარფი აქვს. და კიდე კაი შარფი არ გამოჩნდა, თორე ეგრევე გამოვიცნობ. თმამ დაწვა. 4-3. და აბა აბა შალვა ნაქელაშვილი? არა, ისა. ეს ხო იყო კაცო. მოიცა ისა როგორ გავს იმას? ბიჭო, აუ. მოიცა ერთი წუთი. ავიტან ამხელა დატვირთვა არ მიმიხია. ბაქრაძე. ბაქრაძე? აუ, ეხლა ხო აი ესე. დავით ბაქრაძესთვის ძალიან დიდი პატივი იქნება, იმიტომ რომ ვერც ერთი ვერ გამოვიცანით ბაქრაძეს გარდა. ეს რაღაცას მიანიშნებს. და ასე დასრულდა ეს თამაში გაიმარჯვა ბატონმა გოგიმ და თომაც. გილოცავთ ბიჭებო, შეიძლება არ იცოდით, მაგრამ თამაში იყო ცხვარზე და 20 ליტრიანზე. გილოცავთ, კაი დროს ტარება მოგიწევთ ბატონო. კი ბატონო, კი ბატონო. მაშ ასე დასრულდა ეს თამაშით, გაიმარჯვეს ბატონმა გოგიმ და ილომ. გილოცავთ. გილოცავთ. გაიხარე. გილოცავთ. ნამდვილად. ბატონო გოგი, ეს ლომის წილი მიგიწვით. ყულასგან საჩუქარი, საჩუქრები ამით არ დასრულებულა ლიდერბეთისგან, აი ეს ლიდერ ქართი ბარათი ლიდერთათვის. 500 ლარიანი ბარათია სხვათა შორის. აჰა, ძალიან კარგი, მადლობა. 500 ლარი. აპლოდისმენტები ჩვენს ძალიან მაგარ სტუმარს. ჩვენი სტუმარი იყო გოგი ტულაია, რომელმაც ჩვენთან ერთად ძალიან მაგარი თამაშები ითამაშა და მადლობა რომ ესე იხალისეს ბატონო გოგი. დიდი მადლობა. ველოდებით თქვენს ძალიან მაგარ პერფორმანსებს. დამპატიჟებული რაზეა საუბარი, რა თქმა უნდა. გაპატიჟებული ხართ სულ ყველანი. დიდი მადლობა რომ კი ბატონო, არ ტყემავ..